ხო ხედავ, სად შეიძლება გული დაგვწყდეს იმაზე, რაც ჩვენ ვისაუბრეთ. ქართველი ფეხბურთელი საბა საზონოვი კარიერას პრიმერა დივიზიონში, კერძოდ ხეტაფეში გააგრძელებს. და იმ კომენტარის ავტორი ტორინოს სერია A-ში თამაშობს და საზონოვი მაქსიმუმ საქართველოს ჩემპიონატის დონის ფეხბურთელია. ჯერ რატო უნდა ვიყოთ ესეთი ჩქარები, რომ ვიღაცას რაღაცა განუსაზღვროთ, რომ აი შენ ბანგლადეშის დონის ჩემპიონატის ხარ, საქართველოს ან ერაყის ან რომელიმე კონკრეტული ჩემპიონატის. პირიქით არ უნდა ვიყოთ, რომ აი საქართველოს გულშემატკივრის პოზიციიდან, რომ ჩვენმა ლეგიონერებმა კარგი კლუბები მოძებნონ და შემდეგ ჩვენს ნაკრებს დაეხმარონ. ნუ მე მესმის, ჩვენ კრიტიკულები ვართ განსაკუთრებით საკლუბო დონეზე და იქ გასაგებია, შეურაცხყოფა არც სად არ არის მისაღები, ამაზეც ვთანხმდებით, მაგრამ იქ კრიტიკა კი ბატონო მისაღებია. აქაც არის მისაღები, რა თქმა უნდა, ჯანსაღი კრიტიკა და შეგვიძლია ვისაუბროთ ფეხბურთელზე, რომ აი რაღაცა ფორმაში არ არის. ხვიჩა კვარაცხელიასაც ქონდა ეს 3-4 თვიანი ჩავარდნა, გახსოვთ ნაპოლიში, მაგრამ კი ნახეთ ახლა რა დონის ისტორია დაწერა. ეს კომენტარი იმისთვის არ არის გამოტანილი, რომ მერე ამას ბევრი ნახვა ქონდეს და მე რაღაცა გულები დავიწერო, საერთოდ არ არის. იცით თქვენ, ვინც მიცნობთ განსაკუთრებით..